We've come a long, long way together, through the hard times and the good. I have to celebrate you, baby. I have to praise you like I should. We've come a long, long way together. Μέρη. Είτε καρπούλη. Σα ευχαριστώ. Αν μετέβαψε στο ραβμό εδώ. Είτε Βακτόρια! Ნამდვილად ასე ამოკლეთ ერთი სული გვაქვს როდის დავიწყეთ და პირველ რიგში შევეგებოთ X ფაქტორის ჟიური. მაშკაზე. პროდიუსერი, მომღერალი და მუსიკოსი სტეფანე. სტეფანეს გამოჩნდა. სტეფანე. იმედის სახე. Energiuli Terezanquani, Naniko! To all of my friends, Naniko! კომპოზიტორი და პიანისტი. ველაბრო კაი მუსიკოსები იყვნენ. კათო ევგენიძე. ჯობა, მე ვარ ემილი სახოკია 22 წლის სენაკიდან. წავ
მოვალობ კულინარულ კოლეჯში. აა, უფლები კულინარულ ხელოვნებას. მომავალი შეფი ხარ? გატაცებული ვარ. ერთებს მომზადებ და რაღაც. და თან კერძებს ამზადებ და თან. მღერი. და მე ვერ სიმღერ გადაკეთებული და უფლები. აბა და შობიდან მიყვარდა სხვადასხვა კერძების კეთება. ამ ეტაპზეც საკმაოდ კარგად ვაკეთებ ყველაფერს და ბოლოს გავაკეთე სუფხარჩო მაგალითად. და ცანგებრიელი გამოვიდა სხვადასხვა პირველი ექსპერიმენტი იყო. ყველაზე კარგად დაგაბუნდეს. ჩემი ერთ-ერთი გამორჩეული კერძი არის ელარჯი, რომელიც კარგად გამომდის და კიდე ხარჩოც ემილი სახოკია სენაკიდან. ძალიან სასიამოვნოა სენაკს მოკითხვა სამეგრელოს. რა საქმიანობ? სწავლობ ერთ-ერთ კულინარულ კოლეჯში და ვეუფლები კულინარულ ხელოვნებას. უფ, რა კარგია. და შეისაყარელი კერძი რომელია? ელარჯი. უფ. ინასარო ტყის თუ გეტყვი ჯაკპატიზე ფელარჯი. რა თქმა უნდა. მუცელზე გაყიდეს 4 კი წინასწარ. ესე იგი ელარჯს კარგად აკეთებ. კი. ნახევარ მეტრზე რო გაიწელებ, არა შემოიხვევ. ბაჟეს. ბაჟეს? არა, ბაჟი არ განკეთებიაჭა. აბა რა უხდება ელარჯს? კუჭმაჭი. პიტნიანი ნადუღი, მეგრული. როგორ მინდა? რაიმე. დაგაგვიცხარი, ეხა მოგვინდა. მოგშივდა თუ რაღაცა შეგვიწყო? არა, უბრალოდ მეგრული სამზარეულო ჩემთვის საუკეთესოა. კი, მართლა გემრიელი კერძები გქოქს. ნამდვილად. კაი, დღეს რა შეგვისრულებ? Gloria Gaynor's I Will Survive. ოხ, შენ გაიხარ. ცეკვა ყველა. წავიდა. ამ ელარჯი უფრო მინდა ხა. ოხ, კაფერა შეისუნთქა. First of the frame. ეს რაღაც. I was petrified. You begin knock and never leave it up to by my side. But then I spent so many nights thinking how did we wrong, I grew strong. Arit caro. And all it hard to get along, it's all your back. From my space, I just walk in to find a lady that said look up on her face. I should have changed your stupid lot, I should have met a lady kid. If I had known for just a second, you'd be back to bother me. Go on, go, walk up the door, just turn. Could I not welcome anymore? When you're the one who tried to hug me with the fire, you sink or crumble. You sink or lay down or die, you're not around. I will survive. Oh, I long and I know how to love. I know I'm still alive. I've got all my love to live. I've got all my love to give. I will survive. აი ამ ფინალს ველოდებოდი. დიდი მადლობა დარბას. დიდი მადლობა ემილის. ოჩახ ბალეტს. ორდე ბალეტს. შოუ ბალეტი. ვანიკო რუსკა. რუსკა მიმდენჯერ გააკეთა ფინალი. მეც მეგონა რომ დამთავრდებოდა რაღაც მომენტში. მეც მეგონა რაღაც მომენტში დამთავრდება თქო და ვერ. ელარჯივით გაიწელა ეს სიმღერა მეტრანახევარზე. მე რა მომეწონა, ეს საქმიანი რო დადიოდი და რაღაც მომეჩი რო ფიქრობდა, ეს ნოტი ავიღოთ, არა, დაიწყებ და არა, არა. არა, არა, ბოლოს დაიმართა ეს. და ეგ იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. ჩემი მხრიდან ყველანაირად პოზიტიური ემოციები შენს მიმართ.
ელარჯი ძალიან მიყვარს რეალურად, მაგრამ ეს არის კონკურსი, ცხადია, კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ ვერ ხედავ შენ ამ კონკურსში, მე მაპატიებ. ელარჯი ჩვენ ფიქრობთ. ელარჯი კარგია, მაგრამ ასე დავიხვევდი ხელებზე ამ ელარჯის, ასე დავიხვევდი და მერე აჭყლავდან. კაი, მე დავიწყებ და. აბა სტეფანე. მეკი. მადლობა. არა. დავი, შენ რას გეტყვი? არა, ნუ მეც არას ვიტყვი. მეც გეტყვი არას. შენ გაქვს 3 არა, 1 კი, სამწუხაროდ ვერ გადახვედი, მაგრამ როცა გახსნი რესტორანს, ძალიან კარგად მოწვიდებიან და გეტყვიან ელარჯი გაგუკეთეო. და შენ არ გაუკეთო ელარჯი, არ გაუკეთო. როგორც საჭიროა. მადლობა, კარგად. სულ სიმღერ, სიმღერით და ესე გულით გააკეთებ იმ ელარჯს. გაგაზანდებოდი. წარმატებები. ისე ყარებიათ ელარჯი, რა ვიცი, თუ ოდესმე გავხსნი რესტორანს, სიამოვნებით აპატეშე 4-ვე მადგანს, რატომაც არა. მე ვარ მერცია ქუთათელაძე, 18 წლის თბილისიდან. დღეს ვარ მოსული დედასთან ერთად, რომელიც ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარია. 2008 წლის ომში იყო დედა იმ ეპიცენტრში, სადაც ეს კონკრეტულთა ეს ბომბები და აი მიდიოდა ომი იყო გაჩაღებული და ჩვენ ოჯახი ძალიან ნერვიულობდით და ყოველთვის მეუბნებოდა დედა, რომ ყველაფერი იქნება კარგად და არაფრის არ უნდა შეგეშინდეს. შეხვედრაში რომ განწყობა გამარჯვების ფრის ეს და კენ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთვის მისაბაძი ადამიანია დედა ჩვენი. გამარჯობა ბა, გიტარი, ბას-გიტარა. დაიმე დედა. მოგძანდება? მოგძანდეთ აკეთებს. დედაბძანდებით, მოგძანდით. ამ მომენტში ხა დედა, ჩემზე მეტად ნერვიულობს ალბათ, გონია რაღაც ძოლის ველზე გავდივარ ხა. ხო, ჩვენ აქ ვიქნებით და გულ. ჩვენ დედას იყავით. აჰა. აჰა. და ორი გასწავლებული მონაწილე ხო? გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ სახელგვარი? მერცია ქუთათელაძე. მერცია, მე პირველად მესმის ეს სახელი. ძალიან ლამაზი სახელია. ლამაზი სახელია. ძალიან სასიამოვნო. რამდენი წლის ბრძანდებით? 18 წლის. სკოლა დაამთავრეთ უკვე? კი, სტუდენტი ვარ. სად მოღვაწეობ, სასწავლო პროფესორი? ჯაზის ფაკულტეტზე ვსწავლობ. ვაუ. ინგლისურ შემოწმული. დედასთან ერთად ვარ მოსული. რა შეგვიშული? Seven Nation Army's. Okay. Nice. ბასი მოქოქა. ძნელია ეს ბას გიტარას დაკვრა და ისე რა ფანტასტიკური იყო. პირველ რიგში ხაზე მინდა გავუსვა, რომ შეიძლება გძნობდეს ჟანრს, მაგრამ ჟანრი ცხოვრობდა შენში ახლა ამ წამს. სრულყოფილი გამოსვლა მოვისმინე ახლა სცენაზე, რაც შემთთვის X ფაქტორია რა. მადლობა. სასწაულად, მაგრამ ღეროდი, ბრავო, დიდი მადლობა, ფეხზე დაგიკრავტა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.
Мерсия. Холод ერთ სიტყვით. დამავიწყდა რომ კონკურსზე ვარ, დამავიწყდა რომ ჟიურის წევრი ვარ. მე ახლა ვიყავი შენს კონცერტზე. სადაც ვისი ამოვნე მაქსიმალურად და ამისთვის დიდი მადლობა. მადლობა. თავარი რაც არის, იმღერე მთელი გულით და მთელი სიყვარულით. და მთელი ეშენი ენერგია გადმოგვეცი ჩვენ. აი მე რა კარგია, რა, როდესაც საკუთარში მოდი ის მომენტეშეც რა, მაგარი რაღაცებს არა. და დედა სად არის? პოლისებშია. აჰ, ხო, შეიძლება გასინაზე. ხო, არა, არ მოგერ. არ მოგერ. არა, არა. გამიძანე. სამხედროა დედა? ყოფილი 25 წელი იყო სამხედრო. რა მაგარია. არაფერი არ არის. აი, მოკვდები. აი, დიდი მადლობა ყველას. მადლობა. უბრალოდ მადლობა თანადგომისთვის, გულისხმიერებისთვის, ყველაფრისთვის დიდ მადლობას გიხდით. მე მინდა მოგიხადოთ მადლობა იმდენ ჩვენ გეხართ ჩვენი ქვეყნის სამსახურში. უდიდესი მადლობა ამისთვის. ყავთ ფანტასტიკური შვილი. აქ ძალიან ბევრი თქვენი შვილი ზის, ვისაც თქვენ იცით. თქვენ მადლობთ ყველაფრისთვის. რა? უფ, გადახანე სიამაყე შემოვიწყობს. უფ, ზუატომ ადამიანი არა. დიდი იმედი მაქვს და მგონია რომ ფინალში უნდა გიხილო და დიდი სიამოვნებით გეუბნები კის. მადლობა. მეც ასევე დიდი სიამოვნებით გეტყვი კის. მერცია. სასწაულის სახელია მერცია, ჩემგანაც კი, რა თქმა უნდა. მადლობა. ჩემგანაც აი ამ ხელა კიდე და ძალიან დიდი მადლობა. დაგეხმაროთ. ძალიან დიდი მადლობა. აქი კი და გელოდები ჩემგან. მადლობა. კარგად მერცია. სადაური სახელია მერც ქართული? ქართული. პირველად მის. ძალიან ლამაზი სახელია. დავითი ბაქაია, 22 წლის, ხობის რაიონის სოფელი შუახორგა. მიყვარს ლათინოამერიკული სიმღერები. Nick James, El Amante. Mami, yo me siento tuyo. Yo sé que no te siento. Enrique Iglesias, Duele el corazón. Con poderme ver, mujer, ¿qué vas a hacer? Decídete pa' ver. Darón, cenazets, Android, tu salía popular, un líder, y tengo un símbolo, pero a su lo, sájela despacito. Despacito. Oh, machine. Nibzan. Armate, baby. Eres de tu laberinto. Que ser de tu cuerpo. გამარჯობა. გამარჯობათ. როგორ ძანდებით? მშვენივრად, თქვენ როგორ ძანდებით? რაკარგია, მე ყველაზე კარგად. თქვენი სახელი? დავით. საიდან ძანდებით? ხობის რაიონის სოფელი შუახორგა. დღეს შეგისრულებთ დესპასიტოს. აუ! სტეფანე იცეცი ფერა? რა თქმა უნდა. ამღერებ? დია. მოდი. Viene paso mane marcotito. Mere despacito. Se pare verga Davida, შემდეგ ტურში მე ვუძმობ ახლა დიდ სცენას დავით. მადლობა. დავიდა. Si no estás conmigo, despacito. Quiero despegarte a besos despacito. Firma las paredes de tu laberinto. Y hacer de tu cuerpo todo manuscrito. Fuerte si no estás conmigo, despacito. Quiero despegarte a besos despacito. Firma las paredes de tu laberinto. Y hacer de tu cuerpo todo manuscrito. ¡Hey! ¡Sube, sube!
despacito. Quiero despegarte a besos despacito. Firma las paredes de tu laberinto y hacer de tu cuerpo todo manuscrito. Despacito. Bravo. Bravo. Welcome, mi Jaliset. ¿Tú hablas español? ¿Y será? Nada. ¡Ay, no! ¡Despacito! Despacito, Stefan. Despacito. Mis vicema daiz, God. ¡Argi, bato, no me veo un nebikis! ¡Adloba! ¡No te veo un nebikis! ¡Adloba, Gigi! ¡Oriki, guas! Ver. Tam-tam. Мидито. Хопс диди მოკითხა და ჩემგან არა. აი მადლობა. კარგად. აბაშებიც. კარგად. სამწუხაროდ დესპოზი. ო? ვერ გადავიდე შემდეგ თურ. იტო. ის ასე. Porque trabajo 4 años. Ven y manejo en el mercadito. El amor se me siente rito. En Oceano me te trento tito. La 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 lito. Despacito. Ufra, cargia. Argi, lamazim, shvenieri. Halisiani, gogona. Ora, soqvare, odin. Gamarjoba. Gamarjobat. სახელი გვარი? მარიამ ხოღოპერიძე. რამდენი წლის ხარ მარიამ? 16. ძალიან ლამაზი ხარ. მადლობა ძალიან დიდი. სამომესიო. რა საქმეა, ნუ? ბღერი, ასევე მაქვს ჰობი, ვიღებ ხოლმე მონაწილეობას გადაღებებში. ანუ ფოტომოდელი ვარ. აა. და რა ჟურნალებში ყოფილი დაბეჭდი? აა, Vogue-ში და Forbes-ში. ო, Vogue-ი და Forbes-იო. Aha. Da rashebisulev. Adele send my love. Okay. Okay. Sam binda ro kargat imghere. Qola zalyan binda. This is all you. Now I am me. You put your hand on all my body and told me. You don't need to be a good thing. You don't need to be a good thing. You მადლობა. სცენაზე ადამიანი რომელიც იდგა, მაინტერესებდა მისი ყურება. ესე რომ უნდა როგორ ღეროდა? ეს მეორე. როგორც ჟიური რო დავარქვა შემთავს, რა თქმა უნდა რაღაცები შემომჩნევი, მაგრამ არ მახსოვდა რომ ჟიური ვიყავდა. ეს არის ჩემთვის ღირსი. ესე რომ მესამე. მადლობა ძალიან დიდი. ასე რომ ჩემი კი. დათომკიო. მე მახსოვდა რომ ჟიური ვიყავი, მაგრამ რა თქმა უნდა მეც მიგაგნახო შემდეგ ფულში და ჩემგანაც გაგცხი. კი. და ჩემგანაც კი, არიან. მადლობა. ო,
4 წელი მარიამი გადასულია შემდეგ ტურში საგელოდები გიორგი ფეკარაძე 19 წლის ბავშვი. ფიზიკაში მოღვაწეობდი ადრე. და მაქვს რაღაც მიღწევები. მქონდა ჩემი გამოგონები, რომლის განხორციელებასაც რამოდენიმე წლის შემდეგ ვაპირებ. მომავალში ჰაის დაბინძურების გამო, გლობალური დათბობის გამო, წყლის დონე მაღლა აიწიოს, ეგ ჩაულებრივად მოხდება უოჭველი. რის გამოც შეიძლება ბევრი ადგილი ჩაიძიოს, თაში საქართველოს შეიძლება ჩაიძიოს. ხმელეთი აღარჩება, სად მინდიხარ თუ არა წყლის ქვეშ. ანუ ადამიანს შეუძლია პლატფორმით წყალქვეშ ცხოვროს უსასრულოდ. ჩვენ თვითონ ზღვის წყლიდან ქნის ჟანგბადს, წყალს და სცენარები, რომელიც ჩვენ გვაქვს ანუ დეკორაციის სახით, ისინი გამომიყოფენ კონკრეტულ ჟანგბადს, ჟანგბადს კიდე ასე. კაი პონტი იქნება შეგნით, სულ. ეგ არ ვიცი. ეგ არ ვიცი. შენ გამოგონებებს როდის უწერია? აღსრულების ბედი? სავარაუდოდ 10 წელი. წარმოთავებს გასურეთ. ესე იგი ახლა და ხმელეთზე ვეღარ მეტებით ხოლმე. ხო შევიდე და გადასაღებით. გამარჯობა. ჩემი სახელმწიფოები გიორგი ფოტკარაძე. საიდან მზადდებით? ბათუმიდან. რა საქმიანობთ ხოლმე? იმის გარდა რომ უკრავთ და მღერი ხართ, რასაც ახავ ხედავ. ჰობის სახით მოქვს გამოგონებები რა. ან გამოგონებები მოქვს ჩემს საკუთარ. აი რა მე გამოგონება გიჩხარით, გაინტერესებს ძალიან. აი ახლა უსმინეთ რა. ანუ წყალქვეშ ცხოვრება შეიძლება უსასრულოდ რა, გარკვეული დროის შემდეგ, როცა ჟანგბადი დედამიწაზე ისეთი კარგი არ იქნება როგორიც არის. წყალქვეშ არის მოწყობილობა, რომელშიც ცხოვრობ. რომელიც თვითონ წარმოქმნის ჟანგბადს, წყალსაც და სხვა საჭირო ნივთიერებებს. კონკრეტულად რო ვაგიხსნათ, ანუ ზღვის წყლისგან გამომდინარე მივიღებთ ჟანგბადს, ასევე წყალსალკე და ანუ ჟანგბადს, სუფთა ჟანგბადს, რაც შეეხება სცენარების მეშვეობით. და წყალქვეშ ცურავთ ხოლმე? არა. ზღვა არ მიყვარს. აჰ, ზღვა არ გიყვარს? ზღვა აბაბაბა ზღვა არ დამანათო. ალკოჩე კალაგის გამოგონებით ზღვა არ გიყვარს, ცოტა უცნაურია. გამოგვიდა შენი გამბა. და რა სიმღერას მიმღერე? Radiohead's Creep. აა. გისმენთ. When you hear the phone Your skin will make me cry. არაჩვეულებრივია. But I'm all crazy. I'm all laid out. What it happened to you? მოგეულეს ადი გავლეთო. აი მესმის.
ფაქტორი ჩემი მეტი ვერაფერ შეხო მოვედი და შევეხე მე გეტყვირო გაკისული ვიჯექი და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებდი ვიღებდი სიამოვნებას ყველაფრისგან როგორც მუსიკოსი ხარ აბსოლუტურად გამართული რითმის მხრივ ხმას ემოცია, დრამატურგია, ყველაფერი იმდენად სრულყოფილი იყო, რომ მე ვიჯექი და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. ფეხზე ავდგები, რა თქმა უნდა, და ასე გაგიკრავ ფეხზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთი სიამოვნებით. პირი დამრჩა ღია, უნდა გითხრავ. არაჩვეულებრივი ხმის ტემპრი და განსხვავებული, საკუთრივ განსხვავებული ტიპი ხარ. ოჩარ გიორგი და კიდევ ერთხელ გეტყვი რომ ძალიან სიამოვნე მართლა არ ვერ ვარ ეხა ჟიურის როლში ვერ არ შემიძლია. ბალკონ ქალაქის ამშენებელი რო ხალხი გამონტონებელი ამაში დამარცხული იმიტომ რომ რაც შემოგთავაზე საოცრება იყო. მე მგონი ბევრი ლაპარაკი არ უნდა ჟიურზე რომ პირდაპირ 4 კი და გაუჟი ზალში. ჩემგან უზარმაზარი კი. მადლობა. უზარმაზარი კი. ყველაზე დიდი კი დღეს. უზარმაზარი. უდუდუ. აი ამოტონა. ჩემგანაც. კი რა თქმა უნდა. სუპერ პროექტია ის ფაქტორი, სუპერ პროექტია, იმიტომ რომ ყოველ წელს მოდიან ადამიანები, რომელიც საერთოდ არ გვინახავს, არ გსმენია და ეს არის ამოუწურავი მარაგი საქართველოს, რომელიც ძალიან ბევრი ქვეყანა ვერ ტრაბახებს, ამით დიდი მადლობა ამისთვის ასევე ის ფაქტორს. რა თქმა უნდა, მე შემ ფინალში გელოდები, შემდეგ ტურში კი არა, ფინალში გელოდები და რა თქმა უნდა კი ძალიან გაგვეხმარა. ნუ 4 კი მოგვდა ძალიან ბედნიერი ვარ რა, მაგრამ ეგეც ძალიან კარგი შეკება საველოდი და მაინც, ვეიჭი მაინც მეპარება შემოთავში ადამიანი. აუ რა მაგარი ბიჭი იყო, აი X ფაქტორი. გიორგი ფუტკარაძე. ნიჭიერი ბათუმელი მომღერალი. X ფაქტორის პირველი კასტინგის აღმოჩენა ბიჭების კატეგორიიდან. X ფაქტორი ჩემი. აი მეს. დაძაგი კრავ ფერზე დიდი მადლობა. ეს მხოლოდ დასაწყისია. X ფაქტორის კასტინგი გრძელდება. გამარჯობა. გამარჯობა. ესა კარგი ბოშები მოვიდნენ ჩვენთან? ია. გაგვეცანი? ჩვენ ვართ გორის სამუსიკო კოლეჯის სტუდენტები. ძალიან სასიამოვნოა. როგორია თქვენი განწყობა? პოზიტიური და ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეს არის თქვენი ნომერი. და ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. და ყვანდის. ბრავიც. გამარჯობა ბავშვები. გამარჯობა პედაგოგი ალბათ. გამარჯობა. რაღაც სასიამოვნოა. მოხვედით X ფაქტორში. რატომ მოხვედით? რაუნდა ფაქტორში. უნდა ვიმღეროთ. გუნდია. მე ვარ ნინო ციკლაური. გორის სამუსიკო კოლეჯის გუნდის მთავარი დირიჟორი. მოდი, აბა ეხა ესე ვქნა. ყველამ თავისი სახელი დაიყვანო. 1 2 და 3. მე მგონი გასაგებია ყველასთან. მე ყველას სახელი გავიგე. ბავშვებს ბევრი წარმატებულ კონცერტზე აქვთ მიღებული მონაწილეობა, ცნობილ სოფლიო დონის ვარსკვლავებთან ერთად მდგარან ოპერის სცენაზე, რუსთაველის სცენაზე, ბატონმა გიაყანჩელმა თავად გორის ბავშვთა გუნდს მიუძღვნა ნაწარმოები დედაენა. და ჩვენთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა. დიდი ხანია მღერი ამ გუნდში? 4 წელი. 4 წელი როგორი სტაჟია მე? 8. 8. ანუ ნახევარი ცხოვრება მე. ეხა მე უკვე წელი დაიწყე. კარგი, დაგემშვიდობებით რა. წარმატებას გისურვებ და სცენაზე გრახავთ. აბა ხველი. აჰა. ხერა გულიარია. აი მე ის მაგარი ნახე.
ნომერი ვიზა გიმეკია. რა თავდება? რამდენი არია? სულ მოდი და მოდი. რამდენი არია? აში, აში, გოგო. მოგესალმებით. გამარჯობა. საიდან არის ეს ჩვენი ერკაპელა? ჩვენ გახლავართ ქალაქ გორის სამუსიკო კოლეჯის გუნდი. გადასახსენო. 63 რამდენი წლის არის და რა ქვია? 9. და რა ქვია? მარიამ. მარიამ. ჩემი სიმპათია. და თქვენი სახელი და გვარი? ნინო ციკლაური. ძალიან სასიამოვნო. ძალიან მიხარია, რომ გორიდან არის ეს კაპელა, ჩვენი ერთი კაპელის წარმატებები ვიცით. მეორე მნიშვნელოვანი არის, რომ გორთან ახლოს ჩვენი ეგრეთ წოდებული საზღვარი, რომელიც არ არის საზღვარი და რაც მეტი მრავალხმიანობა იქნება ქართული სიმღერის, ეს მნიშვნელოვანია. ნამდვილად. რას შეგვისრულებთ? დღეს შეგისრულებთ Spiritual's Oh Happy Day. ვა! Happy day. Oh, happy day. Oh, happy day. When Jesus was, when Jesus was, she washed my sins away. Oh, happy day. Uh-huh. შემილია ჩემი აღფრთოვანება არ გამოვხატო. ფანტასტიკური იყო, ჩემთვის იყო დღესასწაული, თქვენი მოსმენა უბადლო შესრულება იყო აბსოლუტურად. ულოცავ საქართველოს თქვენ არსებობას. ბაშა, აი რა გული ფანტასტიკური შეფასება მისცა დათო ევგენიძემ. ასეთი ჰარმონიული შერწყმა ამდენი გოგონას განსხვავებული ხმის მეშვედას მინახავს და მადლობა X ფაქტორს, რომ მე დღეს აი აქსი ვარ და აი ასე პირისპირ გიცნობ. არაფრის ნანიკო, არაფრის, არაფრის. არაფრის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გაგიცარით. ნაკლებად მეგონა, რომ გორის ქალთა კაპელის შემდეგ აი ვიმე კონკურენციას აი გაგები. გაუწერა. პირველად ნახე ფათაშორის თეთრ კანიანი მომღერალი, რომელსაც ჯენიფერ ჰადსონის ტემბრი ჰქონდა, აი თქვენ სოლის სუფთა თვალები რო დამეხუჭა, მეგონა რომ ჯენიფერ ჰადსონი მღეროდა და ზოგადად სათითაოდ აბსოლუტურად ვისაც ჰქონდა სოლო პარტიები, ეს თქვენ გენეტიკური და გორში ეს ყოლა არსებობს უძლიერესი. მე ამაყივარ, რომ ნამდვილად ეს არის ბედნიერი დღე. დიდი მადლობა. ეს არ მოგაკლდებათ არასოდეს. თუ
შეგიძლიათ რამე კიდე ისე არ წახვიდეთ რომ უნდა კიდე თქვენი ხმა არ გაგაგონოთ. თუ შეგიძლიათ. დამარცხდება. გორიდან არის სიმღერა და ჭიდაობას რა უნდა და ბაჩვენებს ხო ჭიდაობას რა უნდა ქართველები არა? რა. დიდი იმოძლებს. და არმეში. ფანტასტიკური. რა. ესეთი პატარა ქვეყანა ვარ და ესეთი მსოფლიო დონე გვაქვს და მე ვამაყობ გამაყოფ რო არსებობ უღრმესი მადლობა. მენ გაკ 100,000 კი. ოჩახ გოგოებო, ოჩახ. ბრავო, ძალიან მაგარი. ბრავო. რო დაფიქრდე რა ის პირიჩველი ხა ეს რა და როგორი მღერეს ეს უფრო რთული უფრო რთული მაგრამ როგორი მღერეს აბა საოცრება ნერვიულობდი ცოტას რომ აი რო არ მოეწონოთ ხასიათი რო არ მოეწონოთ ან რამე ეგეთი მეთქი მაგრამ მე რო უკვე შეგვაფასეს მე მიხვდი რომ კის გვეტყოდნენ მე გიხრის კი. მიხარი, აბა როგორ გიხარდა? აი, რაღაცნაირად უფრო აი მიხვდი რომ ტელევიზორებშიც მაჩვენებდნენ და ხალხი გამიცნობდა. და აი რომ მითხრეს რომ გადასულები ხართო მთელ ხმაზე დავიყვირე და მე მითხრეს გაჩერდიო და მე
X-Factor-ის კასტინგი დიდი აღმოჩენებით დაიწყო. ჩვენ უკვე ვნახეთ. გორის ბაფთა გუნდი. უნიჭერეს და საამაყო გოგოები. ბათუმელი გიორგი ფუტკარაძე. მერცია ქუთათელაძე. რომელია თქვენი ფავორიტი? მათი ვიდეოები უკვე ჩვენს Facebook-ის გვერდზეა. X-Factor-ს 9 მილიონზე მეტი მეგობარი ყავს. შემოუერთდით მათ რიცხვს თქვენც და გაუზიარეთ თქვენი ჩეულის ვიდეოების ხმებსაც. მოდი ნუგერიდე, რა მორიდებულები ხარ? რა მორიდებულები ხარ? მოდი შენ შუაში დადეკი, არც ისე მაგას სცენაზე ვნახო. აჰა. აბა, რა შეგვისრულებთ? ალბათ ქართულ ხალხს. არა, სანამ რამე შეგვისრულებენ. რა ქვია თქვენ ჯგუფს? ჩვენ ჯგუფს ქვია Killer Mason. ჩვენ ვართ გოთიკური სუბკულტურის წარმომადგენლები და ვუკრავთ ინდუსტრიალ მეტალს გოთიკური ელემენტებით. გვიყვარს შავი ფერები, სტრაფა გვაქვს მელანქოლიის სკენი. რატომღაც საზოგადოებას სტარი წარმოდგენა აქვს განსხვავებული სტილის ადამიანების მიმართ. ესენი გვაბრალებენ, რომ ჩვენ ვართ სხვადასხვა სექტის წარმომადგენლები, არ გვიყვარს ცხოველები, მათ ვატყავებთ. სხვადასხვა რიტუალებში ვიღავთ მონაწილეობას, თუმცა ეს რეალობას არ შეესაბამება. უბრალოდ განსხვავებულად გამოვიყურებით და ჩვენი ცხოვრების სტილი გვაქვს. ამით სხვებს არ ვნებთ. ყოველდღიურად ვაწყდები ეს ამ ფაქტორს იმიჯის გამო და განსხვავებული სტილის გამო, თუმცა ეს უკვე ჩემზე აღარ მოქმედებს და ისინი მე ვარ შემცვლიან, იმიტომ რომ ესეთი ვარ და ესეთი დავრჩები. წარმატებით, ძალიან გულშემატკივრა. ხომ ნერვიულობთ ალბათ? არა, ხო? არა, ნერვი. პირჯვარი გადაიწერეს. აი ესე. წარმატებით. მერტი თქვენკენ. როგორები ხართ? ინდესონები დაბერაო. აბა გითხარით რა ქვიათ ერთად და მე რა ქვიათ ცალ-ცალკე ყველას? ჩვენ ვართ ჯგუფი Killer Mason. Mason-ის მკვლელები? მკვლელი Mason-ები. მკვლელი Mason-ები. მკვლელი Mason, Killer Mason. ურა кай ტიპები ხართ? და სახელები გოგოდან დავიწყებ. ლიგეა. Killer. მამუკა. მამუკა. მამუკა, რა მაგარია. კილერი, ლიგეა. მამუკა. ეს მამუკა ძალიან სტრანია რა. ლიგარი ხარ მამუკა. ჟანრი ნუ მაინც ვიკითხავ. რა ჟანრს მღერი ხარ? მე მგონი ჩანს. ოპერა. არა, არა, გოგო, ხალხურებია. გოთიკ მეტალი. ცხადია. რუსული რომანსები. რა ვიცი, აი ამებს ყველაფერს ამის ირგვლივ ტრიალებენ. ის არა ქვია, ცხოვრებაშიც ესე დადიხართ? დიახ, ეს ჩვენი ცხოვრების სტილია. რა მაგარია. ძალიან ლამაზი. მოკლედ ეხლა აქ რო ძალიან მაგარი არ დაატრიალოთ, მე გადავირევი. რა შეგვისრულებთ დღეს? ჩვენ შეგისრულებთ Tainted Love. Tainted Love. დავითმე. დაძვენ პოზებში. Sometimes I feel I've got you. Run away, I've got you. Get away from the pain you drive. In a heart of love we share. Seems to go nowhere. I've lost my lights. I just sense when I can't sleep at night. I'm ran to you, I've run. Now I've run from you. The Satan loved you, keep and I give you all. I beg or give you. Take my tears and that's not new. Now tainted love. Whoa, whoa. Did you ever tainted love?
that's my guarantee to love. That's my remedy to love. Tainted love. Whoa, whoa. Tainted love. ძან მომეწონა ყველაფერი. ზოგადად იმიჯი მომეწონა, ძან სოლისტი მომეწონა, ძან. მამუკა? მამუკა? და ეს კრიო ზოგადად ძან მომწონს. სუპერ, დიდი მადლობა. მადლობა. მეც ძალიან მომეწონეთ თავიდან ბოლომდე. ერთი კითხვა მაქვს. თქვენი აზრით, X ფაქტორი რომ გაქვთ ეს მე ვიცი ზუსტად, მაგრამ ჩვენი მსმენელი თქვენ წამოყვებათ, ანუ მოეწონებით? Ჩემი აზრი, საქართველოს მოსახლეობა მზად არის უკვე სიახლეებისთვის. მზად ვართ! მზად ვართ! მოგვეცით ასეთი მუსიკა. რატომაც არა, ისედაც ეს მუსიკა და ეს ჟანრი არ არის მასაზე გათვლილი. ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არა. ამთას მუსიკა ყველას მოწონს. მაგრამ ამათთვის მაგას მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს. მე ჩემი თვალსაზრისით ეს ახალი, რაც ახალი, რატოა? ახალი, ნუ ალბათ ყალებში ახალი. ყალებში ახალი, ხო? ჩემი აზრით აუცილებლად უნდა გააგრძელოს მოღვაწეობა, სადამდეც შეძლებს, რომ რაღაც ახალი მივაწოდოთ ქართულ მაყურებელს. 2018 წელს დაგადრო რომ მიიღოთ ეს ჟანრი. X ფაქტორისთვის თქვენ ის ადამიანები ვიყავთ, ვინც უნდა გააგრძელოთ გამოსვლა. დიდი მადლობა. ჩემი ფავორიტი მაინც მამუკაა. აბა რა? მე ყველანაირად ვეცდები ყოველთვის დაგიჭიროთ მხარი, შემდგომ ძალიან მყარი კი. კი. შემდგომაც დიდი კი. დიდი. შემდგომაც კი. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ გაქვთ 4 კი და გადასულები ხართ შემდეგ ეტაპზე. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად მამუ. კილერი მეცნობა და ვერ ხვდები რატო და საიდან. თულელას გავს თურწუმიას და მაგბუჩი. ვებე, ვებე, ვებე. ვებე. იდიოტკა. ვებე, ცუდად ვარ. ვია დაბულაზე, ჩამოვედი მაღანთიანი აჭარი და ხულოს მუნიციპალიტეტი. დიდი ხანია მგერით? არა, არ მგერი ვარ, მაგრამ მაიც. აა, საერთოდ არ მგერი ხარ? არა. არა, მე არ მგერი, მაგრამ უბრალოდ მო. აბა რატომ მოხვედი ხა? საიდან მოხვედი? რა ვიცი, ვიმღერებ და შეაფასებინ მაგ. ხო, რა, რა ვიცი, ხა იმღერებს, იქ მგერის, ხა არ ვიცი, თვითონ მგერის ყველა და იმღერებს და შეაფასებინ. ის აკვარელი მომღერალი. აი ვინ მოგწონს გამორჩეულად? ჯენიფერ ლოპესი მსახიობიც არის და მომღერალიც არის. როგორც მსახიობიც მომწონს და როგორც მომღერალი. რაღაც ბუნებრივია, რაღაც საოცარი ქალია. ოჯახი ყავს ძალიან? ოჯახი არა და What is love? Baby don't hurt me. ასე ვიღერ ვიყავი შეყვარებული და რა ვიცი ეს წლები მალე გაგაფრინდა მაგრამ უცბად რა ვიცი მაგრამ ახლა ქალების მეტი რა არის და მოვიყვარ აბა ახლა ფლატ უცხოლოდ ხომ არ ვიქნები რომ შეიძლება რა თქმა უნდა სცენაზე გამოდიხარ მოსალწონი უნდა გააკეთო მაგრამ დიდად ჩემზე არ მოქმედებს თუ მინდა არ მოიწონო გამარჯობა გამარჯობა როგორ ბრძანდებით? კარგი. რა ქვიათ? ზვიანდი. რამდენი წლის ბრძანდებით? 27. 27 წლის ტოლები ვართ, ესე იგი. მითხარით რა შეგვისრულებთ და შეგვიძლია პირდაპირ დავიწყოთ?
Shala Kukarela. Shala Kukarela? Shala Kukarela. Sekwad Kukarela. Sekwad da Sekwad. Chachet Piri. Metem ir da bir gel ne bir kara. Ay, karıcan. Ara, çem kanaz dedi bodişi, koyni maksimum iqo is, rats ayaqlaq moqta. Qola miçeqot vixaliset da ertis yamoviba iqo tkveni tskera. Sağ ol, sağ ol. Zviad. Batonu zviadi ar gamondis xal. Çveni asakis xal. Ադամ դա գամոտ դարոզ դա չույն մետի տլիսան։ Համա ինտերես եպսիցի, շեն իսի ամովնի ամգամո սվլիտ։ Ան գայի խարը։ Կի ավա։ Հո գայի խարը։ Գայի խարը, գագույցին է ծոտարա։ Գայի խարը, ադամի անվա, գամովի դա ինգարա չվեն։ Ժիուրի դա ծամանև մայի ծեկվես։ Մեմ իխարիոթու գայի խարը, մեմ գոնի խո մեծ մագիտ գավի խարը։ Դասու գայի խարը, դասու գախարը դի գավի մարդու, չեմ գանա ծարա։ Ավա սուկավետ, մեկոլ է գայի խարը շեն գերասոր տարեք է, ոչախով։ Աստարամ։ Հատորո դավիտ, պերասիտ։ Սերո գայի խարը տրեքիս գեսը։ Այի, պատան դավիտ։ Այի ասը։ Այի էրցիկի լայն գայիտույա։ Դիրի մատլովա մոզգան։ Սապարելի ռոգոր ներվի ուլով դա։ Ախլար արդկոնդ է միս համբիցիարում ամ ասպարի զոպաս կավակ ձել է դիասով սկատ մագրամ։ Հատվամում դա ախլար խալիս է ախլար խալցի էց իրոգորա։ Անու մեծ արձմով էլ ոտիրոմ ჯობათ მეორე ლენე კახიძე 19 წლის თარჯვალიდან მე ვიყერი ანუ როკ სტილში სკორპიონსის ტუის სკორპიონსის ჯგუფი როა როკი აი მაგ მაგის სიმღერას ვიყერი Still Loving You რომელიც ძალიან მიყვარს და მინდა რომ ეს სიმღერა შევასრულოთ მაგრესად გამოსვლა იყო ჩემი ინიციატივა და მინდა რომ დავამტკიცო ეს ჩემს თმას რომ მე ჩემი ძლია რადგან ჩემი არჯერა და მეუბნება რომ ვითომ ვერ გადახვალ შემდეგ ტურზე იმედი არ აქვს გონი ჩემი და მინდა რომ ეს დავანახო რომ ესე არ არის და დავამტკიცო რომ ის ხდება გამარჯობა გამარჯობა სახელი გვარი ასაკი ელენე კახიძე 19 წლის ელენე საიდან მოდიხარ ელენე თერჯოლიდან რატომ გადაწყვიტე ის ფაქტორში მოსვლა იმიტომ რომ ჩემი ძმისთვის დამტკიცებას ვცდილობ ჩემი სიმღერის ნიჭის, რადგან ჩემი არჯერა და მინდა რომ დავამტკიცო ეს მას. ხო, წინ აღმდეგი არიან და შენ ამბობ რომ გინდა სიმღერა? ნუ ესე გამოდის. გასგვიმღერებ Scorpions-ის Still Loving You.
Okay. Avida, charted phonograma. როგორ მიყვარს ეს სიმღერა? მე მგონი კარგად უნდა იმღეროს. აი, არიჯერებენ. დადი ეუბნებიან და არიჯერებენ. Well, I want to hail in it, baby. Yes, I'll put a try. And I know what you've been through. In a wheelie, no chance. Oh, yeah. This can be the end. I'm still loving you. ელენე ხანდახან იცი რა არის? რაღაც რაღაცეებში უნდა დაუჯერო ხოლმე, ან ძმას, ან დედას, ხანდახან მეგობრებს. ჩვენ ძმას ძალიან უყვარხარ და მაგიტომ გეუბნებოდა ალბათ რომ არა არ წახვიდე ან არ იმღერო. ელენე, ერთი მე უნდა ჩავეხუტო ელენეს რომ მართლა ძალიან საყარელი ხარ და შენ ძმასაც ვეთან ხმებ ნამდვილად ერთადერთი აი მედიტაციისთვის მე ყველას გირჩევთ ვისაც გემღერებათ მართლა აი საერთოდ არ წეხავს როდესაც ვერ მღერი ხარ და გინდა სიმღერა სადღაც შეგილია სპეციალურ მისტიურ ადგილებში ამ ბნელ ოთახში ტყეში სადმე ბუნებაში იმღერო მაგრამ ვეთან ხმებით შენ ოჯახის წევრებს პირადად დაში იმღერო ხო ძმარო გავა მე დავით ხო არა ნუ მე მგონი არა ხო რა ვიცი მე საფიქრო ძალიან მინდოდა ისეთ ერთჯერისთვის კი რომ ეთქვა, მაგრამ აბა არ გამოვიდა და დათოსგან ერთი არა, ჩემგან მეორე არა, მესამე არა, მეოთხე არა. დახვდის. აბა შენიცი, კარგად ელენე. 4 არა. 4 არა, სამწუხარო და იქნებდა იჯერო, ბავშვო რომ ვერღერი. დაიჯერებ, დაიჯერებ. მართალი ყოფილა ჩემი ძმა და აწი დაუჯერებ ხოლმე ყველაფერში. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი გვარი? მე მქვია ლამრი თევზაძე. ლამრი, ეს თქვენი ნომერი? დიახ. და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. კარგად იყავით. ой, что-то набеглави хвар давлио. Нахეთ ამთა როგორი набеглави გამოუშვიათ? მე პირველად უნდა давლიო. ეს ლიმნიანია. ჰა? ლიმნიანია. ლაი. მომზადეთ. მომზან დას. ეტა როგორ ასხმული ქალბატონია? ეს ვინ არის კაცო? ეფექტური ქალბატონი. გაგვეცანით, ხო? მე მქვია ლამრი. ლამრი? ლამრი, ეს ინტერესაა. ლამრი, საიდან ხარ? ლამარას და თამრის კი, ლამარა უბრალოდ შემოკლებით ლამრის მეუღლეა. ლამარას და სამრის ნაჯვარია. გაგვეცანი, აბა ვინ ხარ, რას აკეთებ, რატომ ხედი X ფაქტორში? აა, საერთოდ დავიბადე სამტრედიაში. ხო, მილოსავთ კარგი. მადლობ. გავიზარდე უკრაინაში, ქართლში, ხარკოვში, შემოვედი თბილისში. ეგეც გეტყვი. ხედი X ფაქტორში. და მოვედი X ფაქტორში. რამდენი წლის ხარ? 28. რატომ ხედი X ფაქტორში? რომ ვაჩვენო ჩემი ტალანტი. ტალანტი. აქამდე არავის ის არ გიჩვენებია? კი, როგორ არა. ხარკოვებში არ ნახე ეს თქვენი ტალანტი. რა თქმა უნდა, ხარკოვებშიც, დონეცკებშიც, მოსკოვებშიც ყველგან. ენაცვალე მაშინ, აბა ჩვენ მეტი სათქმელი არ გვაქვს, წარმატებებს გისურვებ და არქაც აჩვენებთ თქვენი კლასს. ჩვენ გვშემატკივრობთ. ჩვენ ჩვენ მადლობა. აბა, გადიდა. ოხ, ოხ, ოხ. გამარჯობათ. მოგესალმებით. სახელი და გვარი თქვენი? ლამრი თევზაძე, 28 წლის. ლამრი? ე, სახელიც რა მაგარია. საიდან ახო? ძალიან საინტერესო ისტორია არის. დავიბადე სამტრედიაში, გავიზარდე უკრაინაში. აჰა, უკრაინაში. ეხლა კი ამჟამად თბილისში ვარ. ძალიან სასიამოვნო. მადლობ.
რა საქმიანობ, რა პროფესია და? საერთოდ მაქვს დამთავრებული ბევრი რაღაცა. ეხლა არ ჩამოთვალე. ხო. კარგი, ხარკოვში დავამთავრე მენეჯმენტი ბაკალავრი. ვა. მაგისტრი პროექტ მენეჯმენტი და ისევ ასპირანტურა პროექტ მენეჯმენტი. პროექტ მენეჯმენტი. რამდენი ტიტები ამერია მოკლედ რა. ჩემი პროდიუსერი ვარ გაფრენი. კი, როგორ არა? აკ რატომ მოხვედი? რომ ვიმღერო? რა მაგარი ხა? რა შეგვისურვი? Crazy in love, Beyoncé. Got me looking so crazy right now. So deep in your eyes, I touching you more every time. When you lean, I'm begging you not to go. Call your name 2-3 times in a row. Such a funny thing for me to try to explain. How I'm feeling in my pride is the one to play. I still don't understand just how you look into a no one else can. Got me looking so crazy right now. Your love's got me looking so crazy right now. Got me looking so crazy right now. Your touch got me looking so crazy right now. Got me helping you page me right now. Your knees got me helping you save me right now. Looking so crazy in love. Got me looking so crazy in love. Go! Wow! When I talk to my friends so quietly, look at what you done to me. Tennis is the name you need to buy a new dress. If you're there, ain't nobody else to impress. The way that you know what I gotta do, it's the beat that my heart's concerned with you. I still don't understand just how you look into an understand. Bravo! Come on. მადლობა. მადლობა. ესე იგი, რა მინდა გითხრა? ეს იყო შემთხვევა, როცა არ მაინტერესებდა სვენა აქ თუ არა. ისეთი პოზიტივი მოდიოდა შენგან, რომ პრინციპში ჟიურის ფუნქცია დავკარგე. ლაგრე, ქორეოგრაფია შენი იყო? ჩემი იყო. აი, არ გამარჯვე. ბრავო. მადლობ. მოცეკვავეც ვარ, მადლობ. აა, ესე იგი გასაგებია. მარტო მომღერალი კი არ არის. მოცეკვავეც არის. ყველაფერშიცაა ეს. ისეთი გადასარევი ენერგია გაქვს, ისე მონდომებულა და ისე გასწრილა და უშუალო თქვენი რაც თქვენი ამ სცენაზე მე ძალიან მომეწონა. ოჩა გლამრი, ოჩა სამხრეთის, ოჩა უკრაინის. მადლობა. ლამრი, ჯერ აი სახელი გაქვს ძალიან მაგარი. ლამრი. ხო, აი ძალიან მაგარი სახელი გაქვს. არ საინტერესებს რას ვეუბნებით. მიუხედავად იმისა, არაფერი არ უმღერია. საერთოდ არაფერი არ ცვისმედი. ლამრი. იქნება რას გეუბნებით, ლამრი? ხო, რა. არა, кайგო. ეგეც არა ინტერესს. არა ინტერესს. ხო, თქვი რა გინდა? არა, ისეთ ეიფორიაში ვარ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან. და მაგრა ისე ამონე შეჭი. კი, ძალიან. მოდი, წალი და გალევინო, მოდი. ეგ ყველაზე მაგარია, როცა სცენაზე გეხარ და სიამოვნებს, რასაც აკეთებ. წალი გადაგცმობს. თანკო წალი და გელიო. ოჩა გლამრი. მადლობ, მადლობ. კი. მადლობა. მოციგი, გადასულია. და აბა შენიც. ეგა დოთხი კი და გადასული ხარ შემდეგ ფილმში. აში ბავშვებო, აში. ძასა ყარია.
Ai, sai da schön 28 წლის გოგომ როგორი ენერგია დადისენა? სხვა უკომპლექსობა. აა, უკომპლექსობა. განსულ არ გქონდა როგორ შეკავ დამნიშნულ არ გქონდა როგორ მღერო და ლაბრი. კარგი გოგო. თუ და ბარბარას რეზიდენს რო გავდა? ხო, ძანაგარი ტრიფშაი. სიურპრიზი იყო რა, ექსილო რო გამოვიდა, ნუ მეთქი ხა ნუ და ავიტანოთ თუ რაღაცა. და დამავიწყე. რო გააკეთა მე. ძანაგარი. ძანაგარი. რაღაცებს მელაპარაკებოდი და მე კი ბედნიერი ვარ, გამარჯობა ყველას, როგორ ახარ ეგეთი ვიყავი, მაგრამ მისწორდება ეგეთი რაღაც. და ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ და დიდი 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 მადლობა ყველას. თამთა ფოხნაიშვილი 19 წლის ბათუმიდან. ბავშვობიდან ღერი ზოგადად. ცოტა ხნით პაუზა მქონდა, არ მღეროდი. რაღაც პრობლემების, გარკვეული პრობლემების გამო. რატო არ მღეროდი? შეყვარებული მყავდა, რომელიც არ უნდოდა რომელსაც რა, ანუ მე მღერა რა, არ იყო დიდად არ მოწონდა რომ მღეროდი. შეიძლება 17 სიყვარულიდან გამომდინარე იყო ეს ყველაფერი, ეჭვიანობიდან და ეგოისტობიდან გამომდინარე. ისე შეიცვალა, ანუ ურთიერთობა რაღაცაებიდან კიდე, ანუ პრობლემებიდან გამომდინარე, რომ ვეღარ დავთმა რა. და დაშორდით. ხო. არ მოსწონს შენი სიმღერა? კი, სხვადასხვაის ძალიან. აბა მარტო მასკი უნდა რომ იყოს, რო? არ გამოგივა, არ გამოგივა. ამ კონკურსში იმიტომ გამოვდივარ, რომ რაც აქამდე მაკობდა და რასაც არ ვაკეთებდი დიდი ხნის განმავლობაში, ის ყველაფერი მინდა რომ გავაკეთო. და ზოგადად ამ დავიბრუნო მინდა რა, ჩემი თავი ისეთი როგორიც ვიყავი არ გამოდი. წარმატებები, აბა შენით. ურაში მე გასაჩეჩები ხდა საყალი. გასაჩეჩები კი არა, ნუ დგახარ რაღაც ესე რა, ჩაი. მოგესალმებით. გამარჯობთ. თქვენი სახელი და გვარი? თამთა ხუხუნაიშვილი. საიდან მძანდებით? ბათუმიდან. ბათუმიდან. რამდენი წლის ხართ? 19-ის. მიგიღია თუ არა კონკურსებში მონაწილეობა აქამდე? ესე დიდ სცენაზე არასდროს არ ყოფილვარ, მაგრამ ანუ მქონდა რაღაც პერიოდი ცხოვრებაში, როცა არ მღეროდი, იმიტომ რომ ანუ შეყვარებულს არ სიამოვნებდა. ღმერთო ჩემო. მარტო კაცებმა უნდა ვიმზადო. გინდოდა გემღერა და შეყვარებული არ გამღერებდა, ესე თქვათ? თქვი, თქვი. ნუ ესე არ მიგრძალავდა, უბრალოდ ხვდებოდი რომ არ სიამოვნებდა და ანუ არ შევაპარაკებდი. შეყვარებული თუ თავისუფლება? ძალიან ისეთი კითხვა. ეხა მაინც მაინტერესებს. შეყვარებულიო, დარბაზიდან კარნახობენ, მაგრამ ცხადია რომ თავისუფლება აღმოჩნდა პრიორიტეტად. მაგრამ მეგონი ჯობია შეყვარებული და თავისუფლება ერთად რა. ის ჯობია რაც გაბედნიერებს და ის უნდა აკეთო რაც გაბედნიერებს. ну, მაგრამ მე არ მისმის რატო შეიძლება შეყვარებულს არ უნდადოს რომ იმღეროს მის მასაკვარებელს. ალბათ ეჭვიანობს, იმიტომ რომ კარგი გოგო ალბათ კარგად მღერის და მას არ სიამოვნებს რომ ნახოთ, ნახოთ როგორ მღერის. ეხლა ხო გნახავს? კი. რა სიმღერებ? რიანას თეის. აჰა. დრემდეგი. ვა. დრემდეგი. ვა. ორი შეკითხვა. ორი ინტონაცია. რა საყვარელი ხარ შენ? კაი, არ გვიპასუხო თუ არ გინდა. სან შემეწოდა. გისმენთ. მარტო იმისთვის ემღერა, ხო? Round and around and around and around we go. აუ. აუ, რა კარგი ხმას. Tell me love, tell me love, tell me love you love. No
me. The broken one, but I'm the only one who'll ever save it. Cause when you leave us in a lie, it's hard to know which one of us is caving. No, we were sure how I feel about it, softening the way you move. Ალბათ ძალიან გიყვარდა. Შენ რომ შეცხვიდა სიმღერა ნიშნავს რომ ძალიან გიყვარდა, მაგრამ არ ვიცი ახლა რომელი ჯობია, გიყვარდეს თუ მღეროდე. Მე დავიდენი. არ შეიძლება რომ ეს გოგო არ იყოს ძალიან მაგარი გოგო და არ შეიძლება რომ ეს გოგო არ გიყვარდეს. არ შეიძლება. და თუ ამ გოგოს რამეს უკრძალავ მითუმეტეს სიმღერას, ესე იგი არ გიყვარდეს მაგრამ ამთა მე უბრალოდ გისმენდი და მოყვებოდი იმ დიდ სიყვარულში რომელიც შენ გაქვს. შენ მე ეხლა ისე მიამბე შენი სიყვარულის ამბავი, შეიძლება ეს შენ თვითონაც არ იცი და იმ ბიჭს გადაეცი ალბათ ეხლა გვიყურებს. გადახარ ბიჭო, მეტყვი სახელს. რა გოგო სიყვარები ხარ? რა გოგო სიყვარები? თან როგორ ყვარები ხარ? არა უბძალავს, მაგრამ თამთა გრძნობდა რომ შენ არ გსიამოვნებდა მისი სიმღერა. მე მგონი ის დრო არო არ გესიამოვნოს, როდესაც უარს განაცხადებს სიმღერაზე. ხელისგულზე უნდა ატარო და ეს უნდა ამღერო მუდმივად. პირიქით ხარში უნდა დაგიდგეს ჩემი თვალსაზრისით და ხელი უნდა შეგიწყოს ყველანაირად. ეს ბიჭი იქნება, სხვა ბიჭი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს. შენი უზარმაზარი კი შენ. ნამდვილად. ხედავ რა დღეს ჩაგვაგდე 4-ვე ფეხზე დაგვაყენე ბატონმა დავითმა ერთი კი გითხრა მეორე ძალიან პარკის გეუბნები მე რა თქმა უნდა მე მესამე კის გეუბნები და სიყვარულს ვეუბნები ის რომელიც შენ ასე ადამიანია თანხო ჩემგანაც აი ყველაზე დიდი კი რაც მიმიცია დღეს ყველაზე დიდი კი კი გაქვს და მოუთბენლად გელოდებით 4-ვე და მე მგონი მთელი საქართველო მართლა. მართლა. სუპერ ფანტასტიკი. ესე, ესე. მოレჩე. გველოდე. მე დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, ეს ნაბიჯი რომ გადავდგი და გაჩერებას არ ვაპირებ. ეს როგორ არ უნდა ამღერო? მე ამას არ ველოდი, არანაირ შემთხვევაში. შაბეთილების ქვეშ ხარ? ხო, მე შეიძლება გითხრა, რომ ყველაზე ძალიან შეიძლება ეს მომეწონა, რაც კი მოგესმის. ეს ისეთი იყო, აი ლუბოი ფაქტორზე, აი რა ლონდონის იმის, აი ყველა ადგებოდა ფეხზე. ნახეთ. ბათუმელი გიორგი ფუტკარაძე. მარიამ გოღობერიძე.
Boogie Killer Manson. Mercia Kutadeladze. Gabeduli da Nijeri Tamta Khukhunaishvili. Da Goris Bastagundi. Unicheris da Sama Ogogodi. Mat video chvens Facebook is gvelze nakh. Chven 9000 millionze metiva. Da gvimegobdi chvens. X Factoris castingi gzeldeba. Timi pizzo. Tsakhuri gaketeba me rom miqvas ise. Bum bum bum. Kokopershvili 12 წლის თბილისიდან. Мама ჩემ ცხოვრობს ამერიკაში, დედა ცხოვრობს ალკე, მაგრამ ანუ ძალიან ხშირად ვარ დედასთან, მაგრამ ძირითადად მაინც თვლება რომ ცხოვრობ ბებიასთან, ბაბუასთან და თან ძალიან მიყვარს ორივე. ბაბუას გოგოს. ბაბუას გოგო. და ბაბუას გვაქვს ძალიან განსაკუთრებული ურთიერთობა, სულ მეხუტება, სულ თბილად მექცევა და ყოველფერს მისრულებს რაც მე მინდა. ბაბუას ვიდეოში სიმის ვერ მიწყვი. ცხენია. შენ ბაბუასი რა ხარ? ბაბუასი რა ვარ? ხო. ამით ნახატი გქონდა. არ მიყვარს ეგეთ რაღაცებს რომ მეუნებიან, იმიტომ რომ უხერხულად ვიცნობ თავს. ხოღა მართალია ბაბუა მეუბნება, მაგრამ მაინც უხერხულია. დედას და ბაბუას ყოველთვის უნდოდათ რომ X ფაქტორში გამოსულიყავი და სულ ცდილობენ რომ გამამხნევონ და მაინც ის აკეთებენ რომ ცოტაც კი არ ვინერვიულო. გამარჯობა. რა ქვია? ელენე გოგობერიშვილი. რამდენი წლის ხარ ელენე? 12 წლის. ეი, საყვარელო, რატო იცინი? ნერვიულობს. ნერვიულობის განიცინი თუ ძალიან გახარებული ხარ აქ რომ ხარ? ალბათ ორივე. ალბათ ორივე. ძალიან საყვარელი ხარ და ძალიან ამას სათვალები იკეთია სხვადასხვაში. მადლობა. არა, ფრის. აბა გითხარი რატომ მოხვედი X ფაქტორში? მინდა რომ ჩემი ნიჭის შესახებ უფრო მეტი გავეგო ალბათ და დავწმუნდე ჩემს თავში. ანუ თუ რამე არ მოგვერიდო, შენიშნა რომ გითხრათ, რადგან 12 წლის ხარ? არა, იმიტომ რომ გავითვალისწინებ. უაი, ნახე რა ჩქვენი გოგოა ელენე. მადლობა. ვისთან ერთად ხარ მოსული დღეს? ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. ბებია და ბაბუა. მოკითხა ბებიას და ბაბუას. ოთახში არიან? ვდიახ. რას გვიმღერებ მითხარი? მე გან ტრეინერის All About That Bass. ხიარული სიმღერაა ესეც და აბა შენიცი. მაგრამ აბა ფეხბურთს და ხიარული. უჩემი არ მომივიდა ეს ისე იმღერ. Because you know I'm all about a bass. Деда. No trouble. I'm all about a bass, but a bass no trouble. I'm all about a bass, but a bass no trouble. I'm all about a Yeah, it's pretty clear. I ain't no size two, but I can shake it like a supersonic. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble. I'm all about a bass, but a bass, no trouble
ჩავხედო. შეხარ ჩემი სხვა რომ ჩაგეხუტო რა? აჰ, ჩვენს გვინდა. მოდი რა, მოდი, მოდი ელენე. რა მაგარი გოგო ხარ? აჰ, ვა, ზანსაფარელი ხარ. აი, ზანსაფარელი ხარ. ზანსაფარელი ხარ. შეხარ ნამდვილი მზე ამ პროექტის. მადლობა. და ჩემი მზე ხარ პირადად. იმის გამო რომ ესეთი საყვარელია, მოდით ნუ დავხუჭავთ ეხა ყველაფერზე ყალე. არა, საყვარელი არ გულისხმობს რომ ცუდი მომღერალია. საყვარელში ვაერთიანებ მე პირადად. მის სცენაზე დგომის მანერას, მის მოძრაობას, მის დამოკიდებულებას, მის ხმას და ზოგი სიღიდე. 12 წელია თქვილად არ ვიცვალია. მე ერთადერთი შენ სიმღერასთან მაგ ცოტა შენიშნები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაქვს სამუშაო. როგორც ვოკალის პირიქით ამას არ უსმინო, თვითონ ვერ ერკვევა ვერაფერი. გავითვალისწინებ აუცილებლად. გავითვალისწინებ აუცილებლად, თუმცა გადამიყვანე ერთად. ეს თავიდანვე თქვა რომ მოვიდეს სწორედ იმისთვის, რომ გავითვალისწინო თქვენი შემჩნევები, ამიტომ ეჭვი არ მეპარება რომ ეს ბავში გაითვალისწინებს ჩვენ შემჩნევებს. მაგრამ ისეც უნდა გაითვალისწინოს, რომ აი ახლა ამ სცენაზე ფანტასტიკური რამე გააკეთე. ესეთი პოზიტივი, ესეც სწორედ მოწოდებული. ესე ბავშვური თამაშით გაკეთებული ამ დროს არაბავშვური მოძრაობები. ეს ძალიან ძნელი, ეს ან უნდა ატარო ეს, ეგ არის სწავლება. რა თქმა უნდა. მადლობა. ჩემთვის X ფაქტორი ეს უფრო ვიდრე გამართული ვოკალისტები რო გამოდიან და არანაირად მოქცევა რო არიციან სცენაზე და დგანა და უბრალოდ რაღაც მაღალ ნოტებს რო იღებენ კარგად. ეს უფრო ჩემთვის X ფაქტორი. მართლა გეუბნება დიდი. აქ ნამდვილად. ჩემგან უზარმაზარი კიდე აპლოდისმენტი რა. მადლობა. ეს იგი მეორე X გეუბნები მე. ჩემგან მესამე X. მადლობა. სამი კი. შენგან მეოთხე კი. ძალიან დიდი მადლობა მას. შენგან ოთხი კი და გადასული ხარ შემდეგ კურსში. მადლობა. ან საყვარელი. არა, საყვარელი იყო. საოცრად ვედნიერია, იმიტომ რომ ჩემი ოცნება ხდა, იმიტომ რომ სულ იყო ჩემი ოცნება, რომ ესეთი დიდი პუბლიკის წინაშე წამგვარიყავი და ესეთი კარგი შეფასება მოიცა ჩემთვის და ძალიან ვედნიერი მართლა. მე ვარ ლილია ნოჩაი, 22 წლის ნიგერიიდან. ყველაზე უფროსი ვარ ოჯახში. ყავს ორი უმცროსი ძმა და ორი უმცროსი და, რომლებიც ნიგერიაში ცხოვრობენ. ჩემ მშობლებს ნიგერიაში ბიზნესი აქვს. უკვე 6 წელია რაც საქართველოში ვარ და ძალიან მენატრება ჩემი ოჯახი. ერთი სული მაქვს როდის ნახავთ. აქ რა საქმეა? სწავლობ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. ასევე მღერი ეკლესიაში ჩემს მეგობრებთან ერთად. ერთს ერთად ვცემთ თაყვანს. უკეთ ვეცნობით ბიბლიას და ბევრ ახალს ვსწავლობთ ერთმანეთისგან. ეს მეხმარება გავხდა უკეთესი და საინტერესო გამოცდილებაა ჩემთვის. ფაქტორში მოვედი იმიტომ რომ მეგობრები ყოველთვის მეუბნებოდნენ. წადი და სცადეო. სწორედ ამიტომ ვარ აქ.
How are you? I'm fine, thank you. Where are you from? Nigeria. What's your name and your age, please? My name is Lillian. I'm 22 years. Sorry, I couldn't hear you. Lillian. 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 Okay. I'm 22 years You're old. You're 22. What are you doing here in Georgia? I'm a student in Tbilisi State Medical University. Wow. That's great. Do you like Georgia? Yeah, yeah, you do. That's great. Just yeah. What are you going to sing for us? Rihanna's Diamonds. All right, whenever you're ready. Okay. Good luck. Thank you. You look beautiful. Thank you. You look beautiful. Thank you. Shine bright like a diamond. Wow. Yeah. Shine bright like a diamond. Wow. Ne ise momechona khma was arari zan magari monatsemebi ak iset gamoiqureba da iseti khma ak ro welcome to X Factor imderat laghi iqavi am shen simgherashi da imderat organuli mozraoba da imderat organulat sadghats ixedebodi arvits albat kosmosshi arvitsi brava magari khar thank you აი აბსოლუტური სრულყოფილება იყო პლასტიკის სიმღერის ჩერწყმული ყველაფერი ყველაფერი იყო ერთში გაერთიანებული აი როგორც მზე არის ერთი მთლიანი და გათმობს და განათებს რუსად ასე მზესავით იყო Baby you're a star you're just a star thank you I know yes that X Factor really needs you. მე ვთვლი რომ მართლა X Factor-ს ჭირდები აუცილებლად. აი შექმნილი სტარი ხარ რა, ჩემი თვალსაზრისით. არაფერი არ გაგწია. მე ბედნიერი ვარ, რომ ეს შემსრულებელი აქვს X Factor-ში რა. მადლობა შენ. რა თქმა უნდა კი. რა თქმა უნდა კი. რა თქმა უნდა კი. Rat Kamaldaki, you have four yeses. Thank you. You are diamond. Fantastica. Yay!
Yes. Oh, yes. მადლობა X Factor. ორგანული იყო ძალიან. ნატურალური. ფეხები როგორი ქონდა? ლამაზია ძალიან. Shine bright like a diamond. ალექსი კიკვიძე 33 წლის ველის. მოვედი ჩემს ორშულთან და მეუღლეს ანეთთან. ჩემი ცხოვრება ჩემი ოჯახია. ბავშვებო, მოდი ჩემი. ცხოვრობ მე, თამთა და ბავშვები. რამდენი აკუთილიო დღეს? მე 5. ჩალაგებულია ხო ყველაფერი? კი. წავედი ბავშვებო. აი, ოჩუნ მარტო. წამოდი, წამ დაგიყვანთ, მოდი, მოდი ჩაისმოდი. ამ გამოსვლას უზღუნე ჩემშულებს, იმიტომ რომ ლუკას ვეულომი ერთხელ რო წავიდა სკოლაში თქო და უარი მითხრა. და რატომ მეუთხარი და იქ მომებს მანქანით მიყავთ ბავშვებიო. ხოდა ძალიან მოხმედა ამა ჩემზე რა. ჩემი პროფესიით ბევრ ფულს ვერ იშოვი და ვერც შემოვანხანს ვერ იყიდი. უბრალოდ საარსებო გავს რა. ხშირად ვიწევს ბავშვების მარტო დატოვება სახლში, იმიტომ რომ საღამოს გავდივარ დასაკრავად. თანაც რამე არის კონკრეტული სამსახური, სადაც ღამის სვარში არის და დილამდე იქ მუშაობს. ატოები როჩებიან ამაზებული წება თან ღამე ტული არის. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენი სახელი და გვარი? ალექსი კიკვიძე. რამდენი წელს ბრძანდებით? 33. და თქვენი საქმიანობა? მუსიკოსი. მუსიკოს და შეგვისურვებთ. ელის ჩეინს რუსტერ. სიამოვნებით მოგესალმებით. ჩემშულებს უძღვნი ამ გამოსვლას რა. იქ მელოდებიან ორი მაგარი ტიპი. ვაუ. Tam ne vidiš. Hej, sit down. Aj kopa. Tam je
ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცის თქმა მინდა. თქვენ შემთხვევაში, როცა გისმენდით, მივხვდით, რომ თქვენ ცხოვრების პოზიციას გამოხატავს სიმღერით. მაგრამ ეს თქვენი ჯერა, ჯეროდა ყველა ნოტის ჯეროდა თქვენი სცენაზე დგომის და მადლობელი ვარ, რომ მე თქვენ არ გიხილეთ. ძალიან დიდი მადლობა. რამდენი არიან ცხრები? ცხრის და რვის. ვამაყები დგანან ეხლა უკან და გისმენენ და გიყურებენ და ემოციით სავსე და გზობებით სავსე ადამიან ხარ გეტყობათ და ყველაფერი ერთმანეთთან არის, აი აბსოლუტურად ჰარმონიულად შერწყმული, ისაც კი რომ პირი ხართ ეხლა. თქვენ აბსოლუტურად სწორ გზას აჩვენებთ თქვენ შვილებს და მე მიხარია, რომ მამებმა ესეთი მაგალითი შეუძლიათ მისე თავიანთ შვილებს. So many places in my life and time. I sung a lot of songs, I've made some babies. I've acted out my life in stages with 10,000 people watching. But we're alone and I'm just singing this song for you. ყველაზე კარგი რამეა ტირილი, დაიცლები, დაიხარჯები. ჩემს გამოტირის. I love you in a place where there's no space or time. გოგოს რა ქვია? ნანო. ნანო ლაღათარ. მას რა ქვია? ლუკა. ლუკა, ნანო და ლუკა. დათო ტირი ხარ, ემოციები, შენც ემოციური ხარ მამასავი? ია. ეს დავით ემოციურია მაგრამ შენ თუ პირი ხარ ხოლმე რომ გიკარდება ხრევნები მომიწონა ყველაზე მაგარი мама რომ ყავთ იცით ჩვენი საძით ვერასოდი თუ არის ის კი მე ჩვენ სასე ორი კი ნალკა რა თქმა უნდა კი დარბაზი ოთხი კი მამას ჩვენ როგორ დამიგეთ ბიჭო? We were alone and I was singing this song for you. We
ხაიცი რა ამ კაცის უკან გატკივილი ძალიან ბევრი თქმები იდგა და ძალიან ბევრი გადაჭიხვა იდგა მისი როგორ ატირდა ალექსი რა საყვარელი ძალიან მაგარი კაცია X-Factor-ის პირველი კასტინგი აღმოჩენებით იყო სავსე ალექსი კიკვიცე ემოციური სიმღერა შვილებისთვის Bravo Free Batumeli Georgi Putkarats Mariam Gogoberits Bubi Killer Menso Mercia Kutatelats Gabeduli da Nijieri Tamta Khukhunaishvili და გორის ბასტაგუნდი უნიჭერეს და სამა ოგოგოები მათ ვიდეოებს ჩვენს Facebook-ის გვერდზე ნახავთ ჩვენ 9 მილიონზე მეტი ვართ და გვიმეგობრდით ჩვენს